მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე წარმოგიდგენთ Roblox Vehicle Tycoons. ხოდა შევუდგეთ ვიდეოს. Ну, მოკლედ დაინახეთ სახშეო ბიჯექი. უსაქმურად. А. Ну, მოკლედ ძალიან თუ მოგწყვეთ ეს სკინი. მოკლედ მომწონს რა. Ну, თქვენ თუ მოგეწონებათ იმენა მე ნამახიეთ თუმცა. ხო? აი მე გეტყვით რომ ამ სკინზე თუ გაინტერესებთ, სადაგაინტერესებთ, ყველა ნახეთ რა. ეს ფრთები კრედო ჩელენჯი მაჩუკეს, ყველა ფრთები პასუხი და მაჩუკეს. ეს ქუდი კი მეგობარმა მაჩუკა. დასასრულს კი მესიჯებში მეგობარს ამახიე. ხორა და ეს ჩემი აშენებულია ნაწვალები. ისეთი ძვირი ღერ და ყველაფერი არ ვიცი. ფორცაგენ ბიტლი, ბეტლი, მინი კუპერ, ფორდ მუსტანგი, კოვერეტე, ტაფილოსფერი BMW M5. და აქ მყაი ყავს მე. ანუ ფორცაგენი, კივიკი, მინი კუპერი, კუპერი ფასერთ. Hyundai Priusi for Mustangi Carti Chevrolet Camaro Chrysler Subaru Jeep Wrangler Supra Toyota Honda BMW Ford Corvette BMW Porsche და Chevrolet Corvette. Corvette. აი ეს მანქანები ყავს იქით სერვისი არის. აი აქეთ მარჯვნივ. სერვისი არის. ხო და კაია. Lamborghini Huracanი აქვს საყიდელი, Ford GT და Rimac. აქ სასათ ბირო არის და აქ კი ოფისი. აქ კიდე კასი, გოლდის ესე ვთქვათ. ანუ კინის. კინის არის კიდე. ქვია იმას. აუ დამოვიწყდა, ფაკ. რატო დამოვიწყდა? თასი. ოქროს, ოქროს თასი. ხა. მოკლედ, ახლა ჩვენ გადატელეპორტი და ბურგერს შევჭამთ, გადავიწყოთ წალში. მოდი გაზში წავიდეთ. ხო, ნაყინი შევჭამოთ, მეჩერია. ყავა დავაყოლოთ ზევიდან და всё. Bye-bye, my friend. Oh, my fire dude. Hey. Skio fio, tiene aquí matillo. Looks like ice cream idiot. Da cherry pie. Შევჭამოთ ნაყინი ამ ძვალი. Торо выгасеро დაგვინახოს აგვახებს ეგრე. ბავშვა. ყველა ეს რა გემრიელი იქნება, ვიჭერო ხო Roblox კაც რა ისია მოვნება. მოდი დაგვიშვინებებით ახლა. მოკლედ მეგობრებო, გემშვიდებებით, თუ მოგეწონათ ვიდეო დალაიქეთ, დააკომენტარეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი. თუ აბაგროვებთ ამ ასე 5-დან 10 ლაიქს და ავალთ 20 ლაიქზე გამო ახალი ვიდეო. ანუ ისეთ გამო ახალი ვიდეო. ვინც ამ ყველაფერს გააკეთებ, ძალიან მადლობელი ვიქნები. ძალიან დიდი მადლობა. ან ყველაფერთვის მადლობა თუ დალაიქეთ რა. ნახვამდის მალე შევხვდებით ერთმანეთს. ნახვამდის. ჩაო, ჩაო. და შეიძლება შაბათკვირასაც და სწავლშია დღეშიც შუა სწავლაშიც გამოვიდეს. სწავლის სწავლაში თან სწავლაში ხო. ნახვამდის.